ჩვენი ერთობლივი პროექტი ფაქტ-ჩეკთან ერთად ფაქტ-მეტრის ბლოგს გთავაზობთ ახლა ვიდეო ბლოგის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. ფაქტ-მეტრის რუბრიკის დღევანდელი თემაა პატრიოტ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აგიტაციო ბუკლეტის ის ნაწილი, სადაც თავდაცვის ხარჯების მოცულობასა და მის მიზნობრიობაზე არის საუბარი. მიმართვის ტექსტში აღნიშნულია, რომ მიმდინარე წელს თავდაცვაზე საქართველოში 1 მილიარდი ლარი, ხოლო მომავალ წელს 1,4 მილიონი დაიხარჯება. ალიანსის მტკიცებით აღნიშნული სახსრებიდან 400 მილიონი 2019 წელს, ხოლო 2020 წელს 800 მილიონი არა საქართველოს თავდაცვას, არამედ ნატოს მოხმარდება. მოცემულ მტკიცებაში გარდა შინაარსობრივი თვალსაზრისით არსებული ხარვეზებისა, შესამჩნევი არის რიცხობრივი ანალიზის თვალსაზრისით არსებული გარკვეული არაკორექტულობაც, კონკრეტულად საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში თავდაცვაზე გაწეული ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ის ფარგლებში არის სტაბილურად და 2022 წლის ჩათვლით მისი ამავე ნიშნულზე დარჩენა არის ნავარაუდები. შესაბამისად, ამ ეტაპზე არსებული საპროგნოზო მაჩვენებლებიდან გამომდინარე, ცალსახაა, რომ 2020 წლისათვის საქართველოს თავდაცვის ხარჯები 1,4 მილიონზე გაცილებით ნაკლები იქნება. თავისთავად, თავდაცვაზე დასახარჯი სახსრების მოცულობა, ისევე როგორც მისი წილობრივი მნიშვნელობა, როგორც ბიუჯეტთან, ასევე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში შესაძლებელია იყოს მსჯელობის საგანი, თუმცა შეიარაღებაზე დახარჯული სახსრების მიჩნევა შეიარაღების მომწოდებელ ქვეყანაზე ან ქვეყანათა ჯგუფზე დახარჯულად აბსურდული მტკიცება არის. ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის სააგიტაციო მასალაში მოცემული მტკიცება ფაქტ-მეტრის შეფასებით ტყუილია და საზოგადოების მიზანმიმართულად შეცდომაში შეყვანას ემსახურება. ვაგრძელებთ ეთერს, ჩვენთან ერთად არის ვალერი კვარაცხელია, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი. მოდი პირველი დავიწყოთ ციფრებით, რომელიც აუცილებლად მოსატანია იმისთვის, რომ ეს საკითხი კარგად გაიშალოს, ხო? თქვენს ანალიტიკურ მასალაში საუბრობთ იმაზე, რომ პატრიოტთა ალიანსის მიერ მოყვანილი ციფრები რეალობას არ შეესაბამება. და ის მილიარდი და 1,4 მილიონი, რომელიც მომავალ წელიწადში უნდა დაიხარჯოს, გაცილებით მცირეა რეალურად გააზრებული და მათ შორის რეალურად რაც იხარჯება იარაღის შეძენაზე, ანუ შეიარაღებაზე და ვთქვათ ასევე ჩვენი ქვეყნის სამხედროების საერთაშორისო პროგრამებში მონაწილეობაზე არის ბევრად ნაკლები, ვიდრე ამას წარმოაჩენს, ვთქვათ, ეს პოლიტიკური ჯგუფი, ხო? კი ბატონო, მოგესალმებით ტელემაყურებელს. ნამდვილად ეს დასახელებული მონაცემები, როგორც ითქვა, არის მოყვანილი მაჩვენებლები, მილიარდი ლარი 2019 წელს და 1,4 მილიონამდე ზრდა არის ნავარაუდები ამ მიმართვაში 2020 წლის განმავლობაში. სინამდვილეში არც ფუნქციონალური თვალსაზრისით და არც ორგანიზაციულად თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში ამ მოცულობით სახსრების დახარჯვა თავდაცვაზე არ არის გათვალისწინებული. არა არის გათვალისწინებული. დაახლოებით 875 მილიონ ლარზე არის საუბარი თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში 2019 წლის. უკვე დამტკიცებული გეგმა არის ეს მიღებული ბიუჯეტი, ხოლო მომავალი წლისათვის, ანუ 2020 წლისათვის საპროგნოზო მაჩვენებელი თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის შეადგენს 953 მილიონ ლარს, რომელიც გასაგებია, რომ 1,4 მილიონთან მიმართებაში არის გარკვეულწილად ნაკლები. აქვე აუცილებელია განსაზღვროთ თავდაცვაზე დახარჯული სახსრები, ეს შესაძლებელია არ იყოს მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს მიერ გაწეული ხარჯები და ეს არის ფუნქციურად თავდაცვაზე გაწეული, ფუნქციურად თავდაცვაზე სხვა ტიპის უწყებები, რომლებიც შინაარსობრივად ასევე მიმართული არის თავდაცვის უზრუნველყოფაზე, თუმცა ეს ხარჯებიც, ანუ ფუნქციურად თავდაცვაზე დახარჯული ხარჯებიც სტაბილურად ბოლო წლების განმავლობაში არის ხოლმე მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-იანი მაჩვენებლის ფარგლებში. ეს ერთგვარი ნატოს სტანდარტი არის, რომელსაც იღებს მაჩვენებლად საქართველოს ხელისუფლებაც და 2022 წლამდე დღეს არსებული პროგნოზის პირობებში ზუსტად ამ ნიშნულზე არის დაგეგმილი მისი შენარჩუნება, რომ მომავალშიც იქნება 2%-ის ფარგლებში ეს ხარჯები და თუ დღეს არსებულ პროგნოზებს მთლიანი შიდა პროდუქტის შესახებ მივიღებთ ხედველობაში, ნათელია, რომ 1,4 მილიონზე მან საუბარი არ არის, თავისთავად მილიარდიდან 1,4 მილიონამდე
ერთი და იგივე პროცენტული წილობრივი მაჩვენებლის პირობებში მთლიან შიდა პროდუქტთან რომ გაიზარდოს თავდაცვის ხარჯები, წარმოგიდგენიათ რა მასშტაბის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა უნდა გქონდეს ქვეყანაში მსგავსი ერთ წელიწადში, რაც ღმერთმა ქნას რომ იყოს, თუმცა ნაკლებად სავარაუდო არის და არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით თუ ადგილობრივად ფინანსთა სამინისტროს თუ ეროვნული ბანკის შეფასებით მსგავსი ზრდა სამწუხაროდ ეკონომიკაში რაც შეეხება თავად აი შეიარაღების შესყიდვას და ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცების მონაწილეობას საერთაშორისო მისიებში, ხო? აი აქ დაახლოებით თუ შეგვიძლია ვთქვათ, მესმის რომ პირობითად თავდაცვის ბიუჯეტი არ არის ისეთი ღია ყველა ასპექტში და შესაბამისად რაღაცა გვიწევს გარკვეული მონაცემებიდან გამომდინარე მსჯელობა. რა იხარჯება აქ რეალურად? კი ბატონო, ნამდვილად სწორად არის აღნიშნული, რომ თავდაცვის სამინისტროს ხარჯები, ასე რომ ვთქვათ, დეტალურად და ჩაშლილად ხელმისაწვდომი არ არის და პრინციპში არც უნდა იყოს, ეს გასაგებია მიზეზები ამ ერთგვარი დაფარული ხარჯების მიღმა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ წარმოდგენის შექმნა მსგავსი მიმართულებით გასაწევ ხარჯებთან მიმართებაში შეუძლებელი არის თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის მუხლობრივი ანალიზის შემთხვევაში. მან და არის ცალკეული მუხლები, რომლებშიც თეორიულად ხდება ის ხარჯები, რომლებიც მიმართული არის შეიარაღებული ძალებისათვის შესაბამისი აღჭურვილობის შეძენაზე. ეს არის თავდაცვის შესაძლებლობების შენარჩუნება განვითარების და შეიარაღებული ძალების შესაძლებლობების გაუმჯობესების მუხლები. საერთო ჯამში აქ დაახლოებით 196 მილიონ ლარზე არის საუბარი, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს თანხებიც კი სრულად შეიარაღებაზე ბუნებრივი არ მიემართება და ამავდროულად აქ აქცენტი არის გაკეთებული ნატოზე დახარჯულად მიჩნევაზე ამ სახსრების. არც ნატოს წევრი ქვეყნებიდან არ ვყიდულობთ ამ მოცულობით შეიარაღებას ბუნებრივი არის და რაც შეეხება უშუალოდ მისიებში მონაწილეობას, რომელიც დეფინიციის დონეზე ბუნებრივია შესაძლებელია უფრო მეტად ახლოს იყოს ამ ტერმინთან, რომ ნატოზე დახარჯულთან. ამ შემთხვევაში 2019-2020 წლებში საუბარი არის 43 და 44 მილიონ ლარზე სინამდვილეში, რომელიც დასახელებულ 400 და შესაბამისად 800 მილიონთან მიმართებაში გასაგებია რამხელასხვაობა ფიქსირდება და ამ შემთხვევაშიც ეს არ არის მარტო ნატოს ეგიდით განხორციელებულ ოპერაციებში მონაწილეობა, ამავე მუხლიდან ეს არის საერთაშორისო მისიებში მონაწილეობა, ამავე მუხლიდან ფინანსდება სხვადასხვა საერთაშორისო ღონისძიებებში ქართული ჯარისკაცების მონაწილეობა, მათ შორის არის ევროკავშირის სამშვიდობო მისიები და აღნიშნული სახსრებიც სწორედ ამ 44 მილიონიდან იფარება. რამდენად შეიძლება ვთქვათ ბლოკო სტატუსმა უზრუნველყოს თავდაცვითი ხარჯების შემცირება? რასაც აპელირებთ. ხო. კონტექსტი სინამდვილეში ზუსტად ეს არის, რა კითხვაც აქ დაისვა, რომ ეს მსჯელობა თუ მტკიცება, რომელიც მოცემული არის ამ საინფორმაციო ბუკლეტში, სწორედ იმ ნარატივის გაგრძელება არის, რომ საქართველოს უნდა კონდეს ეგრეთ წოდებული მეუხრობლობის პოლიტიკა, რომელიც არის პატრიოტთა ალიანსის პოზიცია და სწორედ ამ შემთხვევაში მათი პოზიციით იქნებოდა შესაძლებელი თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან სწორედ ამ 400 მილიონი ლარის გამოთავისუფლება, რაზეც ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ასე ნამდვილად არ არის, გარდა იმ შემთხვევისა, თუ არ გვინდა რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები დავტოვოთ მხოლოდ ადამიანების იმედად და მათთვის იარაღის შეძენაზე არ ვთქვათ უარი. აი რა ვგულისხმობ ბიუჯეტის მუხლობრივ ჩაშლაში რომ ჩავიხედოთ კიდევ ერთხელ დავინახავთ რომ დაახლოებით 314 მილიონი 2019 წელს დაგეგმილი არის მხოლოდ შრომის ანაზღაურება ჩვენი ჯარისკაცებისათვის. ასევე თუ დავამატებთ ამ შრომის ანაზღაურებაზე გასაწევ ხარჯებს, იგივე ლოჯისტიკური მომსახურების ხარჯებს, რომელიც წვრთნებთან და ასე შემდეგ დაკავშირებული არის, მათი ჯანდაცვის უზრუნველყოფის ხარჯებს, ასევე სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, საბოლოო ჯამში აღმოჩნდება, რომ ის 600 მილიონი, რომელსაც თავდაცვაზე დასახარჯად მიიჩნევენ მოცემული პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები, აღმოჩნდება, რომ ადგილს არ ტოვებს შეიარაღებული ძალებისათვის აღჭურვილობის შეძენისათვის, ანუ შეიარაღების შეძენისათვის. და ამ შემთხვევაში, როგორ წარმოგვიდგენია, რომ გვყავდეს შეიარაღებული ძალები, რომელსაც არ ექნება შესაბამისი აღჭურვილობა, ჩვენთვის ცოტა რთულად წარმოსადგენი არის. მით უმეტეს, რაც შეეხება უბლოკო სტატუსის მოყვანას მიზეზად თავდაცვის ხარჯების შემცირებისა. სინამდვილეში ეს საერთოდ არ ნიშნავს, რომ თავდაცვის ხარჯების შემცირება თქვა ლოგიკა რა არის, თქვა მე მგონია რომ პირიქით უბლოკო სტატუსის შემთხვევაში პირიქით შეიძლება უფრო გაიზარდოს, თუმცა მეტი საჭიროება ხდება ამ შემთხვევაში. ანუ გადანაწილება არ ხდება, ასე რომ ვთქვათ, უსაფრთხოებაზე მარტო შენ თავზე გიწევს შენ თვითონ ზრუნვა და ამავდროულად ეს არც ერთ შემთხვევაში ანუ სხვა რომც ვნახოთ სხვა
ქვეყნები, რომლებსაც გააჩნიათ ეს ნეიტრალური სტატუსი, მათი ხარჯები რომ დავინახოთ თავდაცვასთან მიმართებაში, იქ ძალიან მარტივად გამოჩნდება თუ რამხელა რაოდენობის სახსრები იხარჯება მათი თავდაცვის უნარიანობის უზრუნველსაყოფად. აქ მაგალითებად თვითონ ამავე საინფორმაციო სააგიტაციო მასალაში მოყვანილი არის იგივე შვედეთი, ფინეთი, შვეიცარია. გასაგებია რომ ისინი სხვა გარემოებებში მიაღწიეს მათ ამ ნეიტრალურ სტატუსს და ჩვენს პირობებში თვითონ ეს სტატუსიც კი შესაძლებელია იყოს სადავო, რამდენად შესაძლებელია თეორიულად რომ თუნდაც მივიღოთ ეს სტატუსი, მაგრამ რომც მივიღოთ მათი ხარჯები რომ დავინახოთ თავდაცვაზე ისინი არანაკლებ სახსრებს გამოყოფენ ვიდრე სხვა ქვეყნები, რომლებიც ალიანსის წევრები არიან. აქვე გასათვალისწინებელია როგორი რაღაც თუ შვეიცარია დღეს სიტყვაზე ხარჯავს 1.56% თავისი მთლიანი შიდა პროდუქტის შეიარაღებაზე და თავდაცვაზე, ჯერ ერთი აქ უნდა წარმოვიდგინოთ რამხელა თანხებზე არის საუბარი, მილიარდობით დოლარზეა სინამდვილეში საუბარი და ამავდროულად შვეიცარია და დანარჩენებზეც იგივე შეიძლება ითქვას, იგივე შვედეთი, ფინეთი, ეს ქვეყნები 10 წლეულები არის ხარჯავენ საკუთარ თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე ამოდენობის სახსრებს და ჩვენ საქართველოს რომელიც ფაქტობრივად დღეს ვქმნით ჩვენი ქვეყნის თავდაცვას და ამ შემთხვევაში ვისაუბროთ თავდაცვის ხარჯების შემცირებაზე, გარკვეულწილად ლოგიკას ეს ნამდვილად აცდენილი არის და შესაბამისად ვერც ეს უბლოკო სტატუსი, რომელიც თეორიულად თუ დაუშვებთ რომ იქნება მიღწევადი, ამ შემთხვევაშიც კი თავდაცვის ხარჯების შემცირება წარმოუდგენელი არის. ვალერი, დიდი მადლობა დღევანდელი ფაქტ-მეტრისთვის. გემშვიდობებით. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათზე.